გაიმარჯვებთ მეგობრებო, ეხლა მივდივარ სხვაგან. ხო და გაიმზადეთ ჩემთან ერთად. მოვიტან ყველაფერს, ხო იცით, სახაზრა ვისხამ, თან თმებზედაც ვისხამ, რომ გადავინაწირო რა. დღეს არ დამისხია, მაგრამ კაი. ანუ არ ვისხამ ხოლმე, მაგრამ მინდა ხოლმე. ეხლა კიდე უნდა გავიშალოთ. ყველაზე ჩემი ცუდი მომენტი, როდესაც ვიხსნი თმებს. ნუ არ მიყვარს. ძალიან ცუდი თმა მაქვს. აი ძალიან. ცუდი თმა მაქვს. თავს გავა. სად წავეხეთ თმის საბუნები? აქ დამიდია. კარგი, პირველ რიგში წავსვამ აი ამას. ეს გულას ხო იცით დილით რო წავისვი, დილის ვლოგი რო დავდე. ამ დასაცვით ვიდივარ. ამ დასაცვით ვიდივარ, რა მიჭირს ესე? მოვითვევ და წავალ. ო ეს ხო არ გავიფეთე ეს თმისაბუნები. მე მგონი ჯობს ძალიან ლამაზი და მყავს. კარგად რო გავიკეთო, ისე ვისხამ წყალს. წეხან ჩემმა ძმამ დამიძახა და გავედო ვიწფეთ. და მინდა დავაპაუზე. ხომ დავიწყოთ ძალიან კარგად თმა. არ ვიცი, სხვაგან რომ მივდივარ, კარგად გაუნდის თმის აწევა. ხო და სახლში რო ვარ, ისე ცუდად, ან გარეთ რო ჩავდივარ, ძალიან ცუდად გამოუნდის. ო ეს მინდა რომ დავისწორო. მაგრამ თმის უთო, არა, თმებს დამიწვავს. თმის უთო დამიწვავს თმებს. მე კი ვისწორებდი. პატარა რო ვიყავი, ჩემ დაბადების დღეზე დახვევი მქონდა. ანუ დახვევითაც დამეწვება და დასწორებითაც დამეწვება, რა მნიშვნელობა აქვს. ეხლა დავისხამ სულ ამას, ეს ცოტა დაჭირ და ძალიან მიყვარს. აი ძალიან კაი სუნი აქვს. აი ძალიან მიყვარს ეს სუნამო. აი ვგიჟდები. ანუ აუ აქ დამავწვე და არ მიდევს. აა აქ მე და ჩემი დედი ვიყავით გასული რა. ხო და რაღაცები ვიკიდეთ ერთხელ. ხო და ეს ავარჩი მე. პატარა რო ვიყავი. აუ ძალიან მომწონს ისე ესე თუ არ ბავშვი, ანუ 8 წლის ვარ, მაგრამ ბავშვი რაღაცები მომწონს. ხო და არ ვიცი რატომ. ხო 8 წლის ბავშვი ბავშვია და რა ვიცი. 8 წლის ბავშვი ბავშვი. აი ამას ვინახავ, რატომ მაინტერესებდა, მაგრამ ვერ გავხსენი ხო და მგონი ესე გავხსენი. ეხლა კიდე რა გვინდა? იცი რა მომაფიქრდა? და არა გვინდა. ან და მინდა. რატომაც არა? აუ ვერ ვიპოვე თმის საბუნები, ეხლა არ მინდა. ჩემი ძმა სად წავიდა, აზიზე არ ვარ. ჩავიბინე უცბად ქვევით. That's a legit Secret ესე Santa gift. ვივარცხნე. Yeah. It is. ძალიან ლამაზია. ეხლა ეს გავიკეთოთ ესე. You are the one. და კარგად ნახოთ ეს გვაცნით.